აგვისტოს ომიდან 4 წლის თავზე საჩხერის რაიონის სოფელ პერევის ადმინისტრაციულ საზღვარზე რუსული დროშა ფრიალებს. 2010 წლის ოქტომბერში გაკეთებული ოფიციალური განცხადებების მიუხედავად რუსეთის შეიარაღებულ ძალებს სოფელი სრულად არ დაუტოვებია. აგვისტოს ომისა და მის შედეგად გავლებული ახალი საზღვრების გამო პერეველებმა სათიბები და საძოვრები დაკარგეს. პერევში მცხოვრებთა უსაფრთხოება სოფელში მოქმედი პოლიციის სპეციალური განყოფილება და ევროკავშირის მონიტორები უზრუნველყოფენ. Periodში ომირო იყო და დაიძახეს ხელათხენ საღამოზე ხალხმა რომ აპა უნდა გევიმალოთ სამეო და ავტომენ ოჯახი წევიყვანე ჩემი კაცი და იანკიდგენ წევე ის წყლის პირში და წელი ღამე იკავათიეთ გითხრის რომ ოსები მოდიან და ხანიკის გავლობებზე ხანაკი და აჭიოკებული ვყავ წელი სოფელი და მე ძირაღა შეიძლება ნახევარი გაჩივარ კიდე ნერვები მომოჩდი ახლა საგონეს არ გვიფებებ ზეით ზეით არ გვიფებებ სათიბოა